შეიძლება მე ჩვენ გადაცემის სტუმარს წარმოვიდგენ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი არის პირველი ქართველი მებრძოლი გოგონა ლიანა ჯოჯუა, რომელმაც ვებსისთან გააფორმა კონტრაქტი და ის შემოგვიესწრება ახლა სტუდიაში. ახლა ვადენებთ ვაყურს ლიგას გამოსვლას. Თუმცა მე ყოველთვის ვადარებ ხარშურის თვალყურს 23 ამის საშუალება. ვერ წარმოიდგენთ ისეთი რადიკალურად განსხვავებულია ცხოვრებაში და რიგზე ლიანა. ხო? ხო, ჩვენ სტუმარს. Ну да, შემოაწილე. Რა თქმა უნდა. Сасия Мулова, Бузандит. Спасибо. Мадлоба, Лика, რომ მოახერხებ ჩვენთან მოხვა. Საინტერესო აი რომ თქვა. Вин გიბიცგაც, საიდან რატომ როგორ გადაწყვიტეთ? Аи ესე ბრძოლის ველზე გასვლა. Მე სკოლაში რო ვსწავლობდი, მაშინ უკვე მომწონდა ჩხუბები. უყურებდი ჩხუბებს და მშობლებს დიდი ხანი ვეუბნებოდი, რომ მინდოდა ეს. Ну, ვეუბნებოდით, აი, რისთვის რას გეუბნებოდენ? Არ არის ქალების სპორტიო, ну, ხელს არ მიწყობდნენ მაგაში, მაგრამ ერთი წელი გავიდა, რომ ვეუბნებოდი და მე, ну, მაინც როგორ ვთქვა, არ ვიცი, ცოტა მიჭერს. თქვენი გაიტანეთ. ხო, ჩემი გავიტანე და იფიქრეს, რომ კა ერთი წელი ივარჯიშებსო და თავს დაანებებსო. Ну, ბერ სპორტში ვიყავი და ყველაფერი მომბეზდებოდა და ვანებებდი თავს და რა ასაკში ყავით, როდესაც უკვე ესე პროფესიონალურად დაიწყეთ ვარჯიში? 17 წლის ვიყავი, როცა დაიწყე ტაისკი ბოქსიდან. და 20 წლის გავხდი, როცა უკვე ბძოლა წესების გარეშე გადავედი ამ სპორტში. თქვენმა კლასელებმა ხო არ გამოცადეს ერთი ორჯერ თქვენი ძალა რეალური? Არა, კლასელები არ მეგობრობთ მაგათთან, მაგრამ ну, იყო შემთხვევები რაღაცები გარეთ, რომ ჩხუბი მომიცა. ის თავეთ ეს ზოგადად ეს თემა საიდან წამოვიდა, ანუ უყურებდით მსგავს ორთაბძოლებს ბავშვობაში, ანუ ზოგადად საიდან გაგიჩნდათ ეს იდეა? თუ აი რამ განაპირობა? ხო, უყურებდი, აი ჯინა კარანა არის ესეთი მოჩხუბარი ქალი და ძალიან მომწონდა მაგის ჩხუბებიც, როგორც ქალის ძალიან ესეთი, ну, არ დაკარგა თავის ქალის შეხედულება და ძალიან საყვარელი ესეთი გოგო არის და უყურებდი და მეთქიც მინდა ესეთი რო ვიყო და ესე დავიწყე. ნიკა, გზა რომელიც თქვენ გაიარეთ იქამდე, სადაც დღეს ხართ მისული. UFC არის უკვე ასე ვთქვათ, რა ვიცი, ოლიმპიური თამაშები რომ მოიგო, იგივე არის მოხვედრა იქ. როგორი გზა გაიარეთ? ჰქონდათ თუ არა ძალიან რთული მომენტები ცხოვრებაში, როცა დანებებაც გინდოდათ, ალბათ იქნებოდა ესეთი მომენტები და ბოლო პერიოდში ყველაზე რთული, ხაი უყურებთ ბძოლას და რა ვიცი, ჩვენის დევიზიც ვიცით, რომ ხოლოდ რიგზე ხდება ეს და არა ცხოვრებაში. სამეგრელოთ. თუმცა დღეს აი ეს მომენტი უყურებთ, ესე იგი გული გამისკა მართალი გითხრათ თქვენი სახეზე. ყველაზე ძნელი ჩხუბი შეიძლება. Ара легалური დარტყმა იყო, მე მგონი მე-4 რაუნდში თუ. მანდაც არსებობს არალეგალური დარტყმა. ხო, ანუ როცა მე ვარ პარტერში, არ შეიძლება ფეხის დარტყმა და პარტერში რო ვიყავით, ფეხი დამარტყა ქუსლი პირდაპირ ხუში და გამიტყდა ცხვი. ხო, ანუ ამ დროს თულია ალბათ სიბრაზის მოტოკა. Ну, მე ესეთი ძალიან ემოციურ, ну, ემოციებს არ ვაყვები რა, რო ჩხუბობ. ეგ არის პლუსი ალბათ. ხო, და მაგალი დონის წესებით ხო, ხო, ვის ყოველასთან ვისაც მუშაობდი ეს ბორებზეც, ვისაც ჩხუბობდი, ყველა მეუბნება, რომ მე წესებს სულ არ ვარხვებ და ну, მიყვებით როგორც არის. მე მაინც ფიქრობ, ეს არის როგორც მუშაობა და მუშაობას თავისი წესები აქვს და ეს უყურებ ამ სპორტს და არ მინდა არაფრის დარღვევა. რა შეხება ტრამვებს თუ ქონიათ რთული პერიოდი ფსიქოლოგიურად, როდესაც რაიმე ტურნირი გამოტოვეთ ან მიიღეთ რაღაც ესეთი ტრამვა, რომელიც შეაფერხა თქვენი მოღვაწეობა? ხო, აი მაგალითად 2 წლის უკან მოვიგე რუსეთის ჩემპიონატი და მაგის მერე იყო ევროპის ჩემპიონატი და აი ერთი დღის წინ მივიღე ტრავმა, თვალი მტკიოდა ძალიან და ვერ ვახელდი და მაგის გულისთვის ევროპის ჩემპიონატი გავაცდინე ესე. Ну, რა ვიცი, მეტი ტრავმები სერიოზული არ მქონდა. მახსოვს აი რო დავიწყე ტაისკი ბოქსის
Тајски боксидан, орицлис мерем конда, хелис хели мовитехе, варџизе да, ерти цели ми ват овој вообще спорт да, укуеро ават ги не варџишеби, укуе ми дода рагаца хали да, се зоат се бисгареше, да видиме варџиш. Рогориат кени режим вида дре, задеба, ај чул хох мудам. Процеси, албат ховелки ури режими. Ахо, албат ганса ти требули кој бат цари. Тан, ахал газда халбатони дзанде бит. Пеура гатса зе уварит маги цеет. Хо, логориат кој не режими. Ну, ту рагатса свем за деби. Бевраме суар сунда утхрада режим. Ши чаут ге адре да видино, дреши орџер вивардишо. Чаму диета мак, онда цона да викло. Хути кило минимум да се клеби мак, оло чхубзе на. Мара туар Арма карапери бдолеби, рацеби, ну, упро дили ми гварс. Сула, ну, дили твери ми гудзеб, да. Гаме вардишо. Хо, да, гамо дисе серо, дрешерт хо вардишо, да. Ес жуарга гудзу, сортарга и гудзеб. Ну, ето, ес дили ми гварсо. Енергија се утврдат. Гарџал сима, ќе се помислат умнај. Ајде да се улуп, тоа е која лафери. Ехар угоријат кое ни во мавали, рари да ге гмили. Расун да ведодот, да чиј таа нукура од кадрев, тоа е за филми за кета, ван усахе оба за популарулија. Зогада танда тани ход сукое. Популароба се хлаи ко магре горе да бидеме тука китхот. Рогурши ја пасејди саболо джамши е секој таа гули спектакли ту нам дели реалури таа за гули ситуација. Ара бори амбостро е шоу знаселија агат сада се шемде. Ара коно сараклија шоу мену би се елементе. О шоу мени ке арис мора хам би ми мани шоу мени ара да залиен сериозули. Холод ам холод брзола. Хо хо да ара дан се интересуј од чем ти се брзола принцип ши ме вицо диро мој гем да хам би дан магари мочи да ве арис да еме маши Лазек ајчи да оба е мина хабибса, узмара. Конориари се про са интересоро, гурски адамиени са интересоари. Сакајќи би популаризација, не сакајќи рукација. Хој дам сакајќи рукација. Спектакле би тоа, се курат ги бисечија, UFC. Па, велам би чиј сроки. Кучаше на популаризација за. Хо, конори е сега, кетаро, ела и чиј срок рацари. Се мема рацари. UFC е залиен популарен спортсменијарис. Мора, ну, меругор спортсмени, вице одирно, мајнц хави ми мој гебда, вице од Анзлиери, мочи да ја. Мут ме да дверит, кое да, матче ходраски иде верц. Мартла, албат чиј гебда, да знаш, се интересува и креба, и салбат, магде сагар, се рутката има имунефс, накле без дале, што упром мојм за да бидеме тоа знам зиме како ти лидер дарт ми ехо. Ехара че ехеба, не тоа е негамо слеп, со бидејќи од стар деба сакар тоа да здрошит картуле ми морате видас шедек. Ну, ме вообще отители московски хоробда, и кавлобди, и квардишобди, школа, университет, школа пери, и давам тавреда, е се момицијаро, ола чхубеби пактиурат му конда русечи. Мара, ола чхубши мајнц гамовди оди сакартулос дрошит, да, рогуравтква, ну, ану, ме арвикави магатвис, Ну не свој спорт. Хо, ну мати. Мати спортмени ме арвикаве. Да, а раздросари кој се тиро ундо да чеми може бавин ме санравацано. Кола чхупши ме арвикави фаворити, кола чхупши викави андердоги да. Боло чхупши вообще се ставули коефициенте би. Од аравис вообще регонаро муви гебди. Таа магари. Не исправда опоненти и си го екстерен може були самбо соплио за магари. Не ти да сакаш тоа, ти тоа вака логичат. Што тоа е седи кабразе були си го им денат арга сакале би фаворитат. Хо, залиен, аба арависаре го нема, пика кисе. Јас го мачам, јас не чалам, маги дури смерет кој е ти зик. Ама е седи тоа троиге, би хо укус во ситуација. Хо, статуси моме мата дан популарни гахти, русечи дан бевре мицнопс. Их нагда твитиро бевре адамиени мицнопс да е со организација ертадертиро мелиц популарни арис. Вообще русечи да, схота шири шени мочхубре би скартоле би чхубобне ник магашули чхубоб да. Да, дан беври халхи мисо, да, картоле би си мосули чем чхубзе. Ги, умахи троше би да втели, ама гес мода, хо ма тих пели. Хо, мес мода, мес мода. И дахнен дро, дан беври чем опонент с хели, да, ну,
დიდი პოზიცია ქონდა, მაგრამ მე სულ ჩაგესმის, რა თქმა უნდა. Და ამას აღნიშნულობა შემთთვის მე როგორც ხდები. ჩვენ საუბრობთ ჰაბიბ მაკგრეგორზე. საინტერესოა, შენ თუ ყავს პრინციპული მეტოქე, რომელთან შეხვედრისთვისაც განსაკუთრებულად ემზადები, ან შენთვის არსებობს მეტოქე, რომელიც გინდა რომ აუცილებლად დაამარცხო, თუ ყველა თანაბარი სირთულის არის. ყველა ვის თანაც უნდა შეხვდე, ყველას უნდა მოუგონო მეტი мотиваცია არ მაქვს, მაგრამ ვიღაცა კონკრეტული ჯერჯერობით ნახდათ არ მაქვს. თან ახლა ახალ ორგანიზაციაში რო გადავედი. ხო, და ახლა მაგაზეც გვითხარი. Ik hou maar dus. Kun je dat even gaan iets? Laat het zo rook uren. Gewoon maar. Daar echt land gegeven. Ik zoek eens wat gaan zo milieu ba. Albert, gaan er iemand zat debat. Sari zat je nog in de psychologie, in de fysiek uren. Albert, echt kun daar iemand zat uren. Maak hem de mij gehad. Ik hoe ik neem ba. Ik hoe koe. Uprood aan ondobele samkar. Waarom ik moet iedere mis. Ну, было чхуби эти дзнели иго чемтвис, ძალიან дзнели дзнелат вемзадебуди маг чхубс, ара мгония ро მე მგონია რომ ну როგორც ყველა ჩხუბები ახალ ჩხუბებს უნდა მოემზადო. შეიძლება რაღაცა ახალი გავიგო, შეიძლება ამერიკაში წავიდე, იქ გავატარო ვარჯიშები, მაგრამ არა მგონია რაღაცა კორდინალურად რომ შეიცვალოს. ხო, განაცხადე ხო ისე ცვლილებები ალბათ. ხო, ну რინგი რინგია და გაკობა განწყობა. მეტოქის შესწავლას დაიწყებთ ყოველთვის, როგორც ემზადებით, ეხა იქ სხვა განზომილება და იქ როგორ ჩხუბობენ რა როგორ არიან ფორმაში ესა თუ შემეფობენ. ხო, როგორ არა, როგორ არა. ისე ყველაზე ძიმე ესეთი მებრძოლი რომელ ქვეყანას ხავს, აი ვისთანაც ერთად გამოსულ ხარ წინააღმდეგ გრინგზე. აჯერ არ გამოსულარ, მაგრამ მანამდე ეს ბრძოლები რაც გაიარეთ მაგაზე ვუშაობ. ა მანამდე ვინც უკავდა ძლიერები, პრინციპში რუსეთშიც იყო ძლიერი გოგოები, მანამდეც ჩხუბები მქონდა რუსებთან. კიდე ჩინეთში ჩხუბობდი, ჩინელებს ძალიან კაი გოგოები ყავდათ და კაი გოგო ჩვენ გყავს. იბატონო, ნუ რა, სადა შენი ხელთათმანები? მე გოგოზე ხელს. სადი მოიტანე? არ გავისვრი. მე დავთავაზე საჩვენებელი გამოსვით. და იცოდე UFC-ში უნდა გამიშვა ეგრევე. არა, ერთ ისეთი ილეთი მინდა ლიკას თხოვ ვაჩვენო რომ 15 წუთ რო არ ელაპარაკოს ადამიანმა რომ დაარტყავ. რა შეიძლება ეგ? ეგ არის ლოკეტში. აი დაამთავროთ ერთ საჩვენებელი ერთი ლიკა წარმატებები მინდა გისურვო, მთელი გული და სული შენ გვერდისფარ. ყველანი ვიცით რომ ძალიან ძიმე აკურა დაშდე? არა, ვიცით რომ ძალიან ძიმე არის ეს რეჟიმი, ეს ყველაფერი, მაგრამ ეს ლიანა ჯოჯუას არჩევანი გახავთ, რომელსაც ჩვენ ძალიან დიდ პატივს ვცემ და ხარს გიჭერთ აუცილებლად. ყველაფერში აბსოლუტურად ეხლა ამ მომენტში ცხათა შორის. ახლა არ მოხვიდე შევთან. გამამხნევე რა. ზათხარნო და. ზად ვარ. კარგი, მაგრამ როგორ აუწიო ხელი ფერწერის მოგავალზე მე რა სახე მიოშვირი. არია ძალიან უშე იკრავ ეხა. სერიოზულად ნუ მოეკიდები. ნუ კაი. თუმცა ტემპერამენტი მინდა გაგაფრთხილო რომ ესპანური მაქვს. აქედან დავწერ. კარგი, დაე პატარა საჩვენებელი. ესე მისალმება? მისალმება, ხო. დიახ, ყველაფერს წავლობ მე. ვისწავლე, ისწავლე. შეგვიძლია? გამოგადგება. კი, დაიწყე და ჩვენ ამასობაში სწორედ თქვენი აი ამ რამოდრაობებს აკეთებ. დამოწევ თავს ვიცავ. ლიკა, მიატკე ცოტა ნუგეშია. ცოტა კაბაში მიჭირს მაინც. არა, არა, უშენ მაინუშავს. მე შემიძლია რომ შიშველი ხელებითაც დავდგინო. კარგი, ჩვენ გვინდა რომ ეს სახეობა კიდევ უფრო პოპულარული გახდეს, გააგზელე როდარ, გააგზელე. ასე რა გინდა, მიდი. გააგზელე და ამით თან უნდა დავასრულოთ ანთა ჩვენი გადაცემა. А, ეს უკვე დამეტადი იყო. მე არა ჯოჯუა იყო. მე არა ჯოჯუა იყო. ჩვენი სტუმარი, ჩვენ დღემდე